Ceskoşi siyebi xutmas arçiyonu subyekt mazarat gine partiyulde majoritarulis siyebi zarmadgeneli yaptı. Axal memerjöne vizuyat gamsakur diyeskisa tavi supal sakartolos partiyas mamavali sakartolo partiyas samartliyani sakartolos tuista jondi bagaturiya kartuldas. Temas virda bir etirşi çöğeni korrespondenti Guantza Papavadze ganıgzov. Centralulis arçiyonu komisiyiden Guantza gismet. Nika. Ახალი მემარჯვენეები ქართული დასი სამართლიანი საქართველოსათვის მომავალი საქართველო და თავისუფალი საქართველოს ზვიად გამსახურდიას გზა. მათ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში პარტიული და მაჟორიტარული სიები უკვე წარადგინეს. ახალი მემარჯვენეების სიაში სულ 159 კანდიდატია, მათ მაჟორიტარები 73 ოლქიდან 54 ოლქში წარადგინეს. მათი განცხადებით სია პარტიის ერთგული კადრებით არის დაკომპლექტებული, რომლებიც წლების განმავლობაში პოლიტიკაში არიან, რაც შეეხება მათ პარტიის პირველ ნომერს და პრემიერ-მინისტრობის კანდიდატ ავით გამყრელიძეს, მამუკა კაციტაძის განცხადებით ის საკმაოდ ძლიერი კონკურენტია. დღეს ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში სიები წარადგინეს. მოძრაობა თავისუფალი საქართველოს ზვიად გამსახურდიას გზის წარმომადგენლებმა მათი პირველი ნომერი მალხას გორგასლიძე გახლავთ. Განსხვავებით სხვა პოლიტიკური ორგანიზაციებისაგან ნაკლები აქცენტი გვაქვს გაკეთებული მომღერლებზე, მსახიობებზე, სპორტსმენებზე და ასე შემდეგ. არა იმიტომ რომ ეს არის ცუდი, არამედ იმიტომ რომ ეს არის ჩვენი არჩევანი და ვფიქრობ სხვადასხვა პარტიულ სიებში არსებული ამ ტიპის, ამ პროფესიების ადამიანები საკმაოდ მრავლად იქნებიან და არ არის აუცილებელი დამატებითი ძალისხმევა ახალი მემარჯვენეების მხრიდან. Რჩეხება ქართულ დას მასულ 173 კანდიდატი ყავთ, მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატები კი 37 ოლქში ყავთ წარდგენილი. სიის პირველი ნომერი ჯონდი ბაღათურია გახლავთ, ხოლო სიის მეორე ნომრა დასახელებული არის პოლიტიკური გაერთიანება განახლებული საქართველოსათვის თავმჯდომარე ნანა გულუა. პარტიის წარმომადგენლები ამბობენ, რომ მათ იმ ოლქებში, სადაც ოპოზიცია საკმაოდ ძლიერი კანდიდატები ყავთ წარმოდგენილი, მათ შეგნებულად მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატები არ დაასახელეს. სამართლიანი მოძრაობა სამართლიანი საქართველოსათვის კი ამბობენ, რომ მათ გაითვალისწინეს საქართველოში არსებული ეთნიკური უმცირესობების მდგომარეობა და სწორედ ამიტომ სიის მეორე ნომრად დაასახელეს აზერბაიჯანელი მოსახლეობის წარმომადგენელი. სიის პირველი ნომერი მოძრაობა სამართლიანი საქართველოსთვის არის ქალბატონი თამარ ჯუღელი. ჩემი სახით პირველი სამეული სიის წარმოდგენილი ვართ დღეს, ბატონი კონსტანტინე ფორჩხიძე და ბატონი ფარხად მუსაევი. ჩვენ გავითვალისწინეთ ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლების მდგომარეობა და ამიტომ ჩავსვით აზერბაიჯანული მოსახლეობის წარმომადგენელი სიის მეორე ნომრა. არც ერთ მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქში, სადაც დგას ძირითადი ოპოზიციური პარტიის ლიდერის კანდიდატურა, არ აყენებს კონკურენტ კანდიდატს და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ ამ პარტიის ლიდერების გამარჯვებისათვის. ასევე ვისურვებდი, რომ ყველა ოპოზიციური პარტიიდან ყოფილიყოს ასეთი ნაბიჯი გადადგმული, რათა არ მოხდეს ოპოზიციური ხმების გაყოფა და ამით არ ისარგებლოს ნაციონალური მოძრაობის კანდიდატებმა.